შესაძლოა ბევრი მა არ იცოდეთ, მაგრამ Samsung-ის FE იგივე Fan Edition მოდელების ისტორია იწყება 2017 წელს, მაშინ როდესაც Samsung-მა შექმნა Galaxy Note FE სპეციალურად აზიის ბაზრისათვის. შემდგომში კი შეიქმნა უკვე S20 FE იგივე Fan Edition-ი, რომელიც უკვე მსოფლიო ბაზრისთვის იყო ხელმისაწვდომი. S20 FE-დან დაწყებული ეს ტენდენცია კიდევ გრძელდება. დღეს კი მინდა ვისაუბრო S23 FE-ზე, ტაბ S9 FE-ზე და Galaxy Buds FE-ზე. თვითონ მოწყობილობაზე გესაუბრებით და ერთად გავარკვიოთ თუ ვისთვის არის ეს მოწყობილობები შექმნილი. სერიის შექმნიდან დაწყებული Samsung-ის მთავარი მიზანი FE სერიაში იყო ის, რომ მაქსიმალურად გაეთვალისწინებინათ მათი ფანების მოთხოვნები, შეექმნას ისეთი სმარტფონი, რომელშიც გაერთიანებული იქნებოდა მთავარი ფლაგმანური მახასიათებლები, შედარებით ხელმისაწვდომ ფასად. S23 FE Fan Edition მოდელები ზოგადად არის დაახლოებით ფლაგმანურ S სერიასა და ტოპ კლასის A სერიას შორის. აქვს ისეთი ფლაგმანური მახასიათებლები, როგორიც არის IP68 სტანდარტის დაცვა, დაინამიკ AMOLED ეკრანი და უკაბელო დამუხტვაც კი. გადავიდეთ დიზაინის ნაწილზე, ერთ შეხედვით ძალიან რთულია განასხვავო A სერიის ტოპ მოდელი და S23 FE. წინა და უკანა მხარეს ხვდება Gorilla Glass 5 და ასევე ხედავთ ალუმინის ჩარჩოს. შესაბამისად, პრემიუმ აწყობის ხარისხი აქვს და საერთოდ არ მიტოვებს იმის თაბეჭდილებას, რომ იაფიანი სმარტფონი მიჭირავს ხელში. წინა მხარეს გადმოდივართ და ხვდებით შედარებით უფრო სქელ კანტებს სტანდარტულ S23-თან შედარებით. რადგან წინა მხარეს გადმოედით, ვისაუბროთ ამ სმარტფონის საოცარ ეკრანზე, ეს არის დაინამიკ AMOLED 2X პანელი, ანუ 120Hz-იანი განახლების სიხშირით. ზომას რაც შეეხება 6.4 ინჩია და ზომის მიხედვით დაახლოებით არის S23-სა და S23 Plus შორის. გარდა ამისა გვაქვს ისეთი ფლაგმანური მახასიათებლები, როგორიც არის HDR10 Plus ტექნოლოგია და ასევე 1450 ნიტამდე მაქსიმალური სიკაშკაშე, რაც სრულიად საკმარისია, რომ დროის ნებისმიერ მონაკვეთში უპრობლემოდ შეძლოთ ამ სმარტფონის გამოყენება. გადმოვიდეთ უკან ამხარეს ისევ და ხედავთ სამ კამერის მოდულს. პირველი კამერა არის 50 მეგაპიქსელიანი ოპტიკური ფოტოსტაბილიზაციით, გვაქვს მეორე კამერა 12 მეგაპიქსელიანი ultrawide და მესამე 8 მეგაპიქსელიანი telephoto. გადაღებული ფოტოები ძალიან ხგავს სტანდარტულ S23-ს, ძალიან კვეთრი ფოტოების გადაღება შეგვიძლია მთავარი 50 მეგაპიქსელიანი კამერით, ობიექტები ძალიან კარგად ამოყავს და ფერთა გადმოსემაც იდეალურია. იგივე ხდება წინა კამერის შემთხვევაშიც და ისეთ selfie-ებს იღებს, როგორიც ეგადრება ფლაგმანურ smartphone-ს. ვიდეო გადაღებას უნდა შევეხო უცებლად, რადგან 8K რეზოლუციამდე და 24 FPS-ში შეგვიძლია ვიდეოს გადაღება, მაგრამ თუ გადავწყვეტთ, რომ გჭირდება 60 FPS-ი, ამ შემთხვევაში 4K რეზოლუციაზე მოგვიწევს დაწევა. სტაბილიზაციაზე უნდა ვისაუბრო უცებლად, რადგან საოცარია ამ smartphone-ზე სტაბილიზაცია, ინტენსიურ მოძრაობაშიც კი ძალიან სუფთა კადრის გადაღება არის შესაძლებელი. გადავიდეთ ამ smartphone-ის წარმადობაზე. Exynos 2280 ნანომეტრიანი ჩიპსეტი აქვს ჩვენი რეგიონისთვის ამ smartphone-ს, 8 GB LPDDR5 ტიპის ოპერატიული მეხსიერება და შიდა მეხსიერებასაც შეეხება, ეს კონკრეტული მოდელი არის 128 GB-იანი. მართალია Snapdragon-ის ჩიპსეტზე არ მუშაობს, თუმცა საკმაოდ ძლიერი smartphone-ი არის ყოველდღიური გამოყენებისთვისაც და თამაშის გაშვებას უპრობლემოდ შეუძლია. ელემენტი არის ის დეტალი, რითიც S23 FE უკეთესია სტანდარტულ S23-თან შედარებით. 3900 mAh-იანი ელემენტის ნაცვლად გვაქვს უკვე 4500 mAh-იანი ელემენტი სტანდარტული 25 ვატიანი სწრაფი დამუხტვის მხარდაჭერით. უკაბელო დამუხტვაც გვაქვს, დამუხტვის სიჩქარეც შეეხება, დაახლოებით 9 საათი ემისათვის საჭიროა, რომ 0-დან 50%-მდე დაიტანოს smartphone-ი. ოპერაციული სისტემა გვაქვს One UI 5.1, რომელიც Android 13-ის ბაზაზე მუშაობს და განახლებადი არის Android 14-მდე, რა თქმა უნდა, და კარგი დეტალი არის ის, რომ ფლაგმანების მსგავსად 5 წლის განმავლობაში მივიღებთ განახლებებს ამ smartphone-ზე. ახლა კი S23 FE ვისთვის არის განკუთვნილი? ფიქრობ, ისეთი ადამიანებისთვის, რომლებსაც ბიუჯეტურ ფასად უნდა smartphone-ი შეძენა, თუმცა A სერიის smartphone-ის მახასიათებლები არ აღმაყოფილებთ და შედარებით უფრო ფლაგმანთან ახლოს ყოფი smartphone-ი სჭირდება. გადავიდეთ დანარჩენ ორ მოწყობილობაზე. ეს არის ტაბ S9 FE, რომელსაც მახასიათებლებში ცვლილებები აქვს სტანდარტული S3-საგან განსხვავებით. პირველში უნდა ავიღოთ დიზაინი, რადგან სტანდარტულ S9-სთან შედარებით უფრო სქელია. გვაქვს IPS პანელი AMOLED-ის ნაცვლად და კამერებში გვაქვს ცვლილება 13 მეგაპიქსელიანი კამერის ნაცვლად, აქ ხდება 8 მეგაპიქსელიანი კამერა. მაგრამ მახასიათებლებში დიდი ცვლილების მიუხედავად, ფასშიც საკმაოდ დიდი ცვლილებაა. ეს ტაბი არის ისეთი ადამიანებისთვის, რომლებსაც პროფესიონალური გამოყენებისთვის ტაბი აღჭირდებათ, თუმცა ყოველდღიურ მოთხოვნილებებს ჩვეულებრივ დაგეგმაყოფილებთ. გადათვალისწინებელია ისიც, რომ სტანდარტული ტაბ S3-ის მსგავსად ამასაც მოყვება სტილუსი, რომელთაც ხატვაც შეგვიძლია და უფრო მარტივად ნავიგაცია მენიუში. ჩვენი Buds FE, რომელსაც განახლებული დიზაინი აქვს სტანდარტულ Buds 2-თან შედარებით, 30 საათის განმავლობაში შეუძლია მუშაობა кейსთან ერთად, noise cancellation სისტემა აქვს, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის და დეტალი, რაშიც არის ბიუჯეტი დაზოგილი, არ გვაქვს უკაბელო დამუხტვის შესაძლებლობა.
ჩემი აზრით, Samsung-ის ერთ-ერთი საუკეთესო გადაწყვეტილება იყო FE სერიის გაგრძელება, რადგან S23-ის მოწყობილობები, სადაც მომხმარებლის აზრი ყველაზე მეტად არის გათვალისწინებული. კარგია ასევე ის დეტალი, რომ FE სერიებით შეგიძლიათ Samsung-ის მთლიანი ეკოსისტემა შექმნათ ხელმისაწვდომ ფასად ფლაგმანთან შედარებით. თუ დეტალური ფასები და მახასიათებლები გაინტერესებთ ამ მოწყობილობების შესახებ, შეგიძლიათ რომ ტრადიციულად ეწვიოთ ვიდეოს ქვეშ მითითებულ მულს, არ დაგავიწყდეთ ჩვენი ახის გამოწერა, რათა მომავალი მსგავსი ვიდეოები არ გამოგჩეთ. მე კი შემდგომ ეპიზოდამდე დაგემშვიდობებით.